ის არის დიდი ზომის დიდრული სედანების ლიმუზინებისა და ჯავშან ტექნიკის სერია, რომელსაც აწარმოებს გერმანული ავტომწარმოებელი Mercedes-Benz. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ჩვენი გამოკითხვის გამარჯვებულზე, S-კლასზე. ეს ავტოლოგია, მე კი მისი წამყვანი გიორგი ახალკაცი ვარ. S-კლასი არის უმაღლესი კლასის Mercedes-ის მოდელების აღნიშვნა, რომელიც ოფიციალურად დაინერგა 1972 წელს W116-ის ძარის მოდელით. ხოლო მანამდე 1954 წელს W180 ხაზის დებიუტი შედგა. ის იყო პონტონის პირველი შემადგენლობა, რომელიც რეტროაქტიულად უკავშირდება Mercedes-ის S-კლასს. 50-იანი წლების შუა პერიოდებიდან შემოიტანეს W128, რომელიც ასოცირებული იყო პონტონის სახელთან. მასში წარმოდგენილი იყო 220A, 219 W105 220SE და 220SE სედანი, კუპე და კაბრიოლეტი. Mercedes-Benz Pintail-ი არის არაფორმალური მეტსახელი, რომელმაც ჩაანაცვლა პონტონის სერია. ექსტერიერი შეიქმნა ევროპული და ჩრდილოეთ ამერიკის ბაზრებისთვის. W11 იყო ზარის კოდი, რომელსაც უშვებდნენ 1959 წლიდან 1968 წლამდე 4-კარიან სედანებს, ხოლო 2-კარიან კუპეს და კაბრიოს 1961 წლიდან 1971 წლამდე. W11 პირველ რიგში მხოლოდ 6-ცილინდრიან მანქანებს უშვებდა 2.2 ლიტრიანი ძრავებით. ძვირადღირებულ ვერსიას დიდი ბლოკის 3 ლიტრიანი ძრავები ჰქონდა და ასევე სხვა ძარის ნომერები მიეკუთვნა W112. საწყისი დონის მანქანებს 4 ცილინდრიანი ძრავებით W110 ერქვა. სამი ვერსია, როგორც 2, ასევე 4 კარიან კორპუსებში აგებულია იდენტურ ძარაზე. S-კლასი განახლეს 1975 წელს W108 W109 მოდელის ხაზებით, რომელშიც შედიოდა M129 ძრავა, 250SE, 250SE, 280SE, 280SE და 280SEL. 1978 წელს 300SEL-ში მოათავსეს 6.3 ლიტრიანი 8 ცილინდრიანი ძრავი, რომ შეეთავაზებინათ ნამდვილად მაღალი ხარისხის ფუფუნების სედანი. გამოიყენეს როგორც საბურავიდან საბურავამდე მოკლე დაშორება და დაემატა E, ასევე გრძელი დაშორება საბურავიდან საბურავამდე და დაემატა L, რაც გვთავაზობდა დამატებით 10 სანტიმეტრს. 300SE და 300SEL-ის უფრო ძლიერი მოდელები კლასიფიცირდება როგორც W109, რომელიც გამოირჩეოდა წინა და უკანა ჰაეროვანი ამორტიზატორებით, W110-ისგან განსხვავებით, რომელსაც ზამბარებიანი აქვს. ასევე ხელმისაწვდომი იყო კაკლის ხით გაეფორმებინა ინტერიერი, ავტომატური გადასამეტი კოლოფი და ელექტროშუშები. პირველი თაობის S-კლასი 1972 წელს გამოჩნდა, როგორც აქამდე ახსენეთ, ზარის ნომრით W116. შემდგომი სეზონში New England Auto Show-ზე წარადგინეს, რომელიც ბოსტონში ჩატარდა და 450SE ღირდა $13,000. ის გამოირჩეოდა დამოუკიდებელი დაგებების სისტემით. 8 წელში მის 900,000-მდე ერთეული გაიყიდა. ეს იყო ინოვაციური სედანი, რომელიც აშკარა ხას უსვამდა უსაფრთხოებას, სუბტიტრების თვალსაზრისით. დიზაინი შედიოდა მრავალი უსაფრთხოების მახასიათებელი. W116 მოდელები დიდრული სედანი იყო. ის ასევე 108-109-ზე უფრო დიდი იყო ექსტერიერით, ხოლო ინტერიერით თითქმის იგივე იყო, რადგან დამატებითი საშუალებები განპირობებული იყო რამდენიმე ახალი ზემოხსენებული ინჟინერიით განვითარებულ მოვლენებზე, მანქანის უსაფრთხოებასა და მგზავრთა დაცვაში ავარიის დროს. 116-ში შეიტანეს სხვა გაუმჯობესებული პასიური უსაფრთხოების მახასიათებლები. ეს იყო ერთ-ერთი პირველი მანქანა, რომელიც აღიჭურა ABS-ით, ძღოლის უსაფრთხოების ბალიშის დამატებითი შეკავების სისტემით. ამავდროულად ის იყო პირველი მასობრივი მანქანა, რომელშიც მოთავსებული იყო ტურბოძრავი. 450SE-ის იმ დროისთვის ყველაზე ძლიერი მოდელი W116-ის ვერსიებში დაჯილდოვდა ევროპის წლის ევროპული ავტომობილის სახელით 1974 წელს. 350-450SE და SEL მოდელებში მოთავსებული იყო V8 ძრავები. ნავთობის კრიზისის გამო ინჟინერების მთავარი საზრუნავი იყო საწვავის ეფექტურობა, თუმცა მათ მაინც დაამატეს შეზღუდული წარმოების 450SEL-ი, 6.9 ლიტრიანი 8 ცილინდრიანი მოდელი, რომელსაც სიყვარულით 79-ს ეძახიან. ყველა 450-69-ში მოთავსებულია ჰიდროპნევმატური დაგებების სისტემა და 1978 წლიდან მოთავსეს ABS-ი, დაბლოკვის საწინააღმდეგო დამუხრჭების სისტემა. ასევე მხოლოდ შეერთებულ შტატებსა და ამერიკაში Mercedes-მა წარადგინა ეკონომიური, მაგრამ ძლიერი 5-ცილინდრიანი 3.0 ტურბოდიზელი, გერმანულად ჟღერს როგორც Sonderklasse, იგივე სპეციალური კლასი, შემოკლებით კი S-კლასი. W126-ის სერიის პრემიერა 1979 წლის სექტემბერში შედგა. მან ჩაანაცვლა 1981 წელს W116. ახალ მოდელს გააჩნდა გაუმჯობესებული აეროდინამიკა და გაფართოვებული ალუმინის ძრავის ბლოკები. ავსტრალიაში 1981 წელს W126 S-კლასმა მოიგო ჟურნალ Wheels-ის ჯილდო
წლის მანქანაზე. ის იწარმოებოდა 1979 წლიდან 1991 წლამდე. კუპე მოდელები დაფუძნებულია 4 კარიანზე. მათმა გაყიდვა 818000 ერთეულს მიაღწია. ამის ზემოდან კიდე 74060 კუპე გაყიდეს. 1980 წლის დეკემბერში W26-მა შემოიტანა მძღოლის გვერდითა მგზავრის უსაფრთხოების ბალიშები. 1988 წელს კი გვერდის კაფსულები დამატებით უსაფრთხოებისთვის. ეს იყო პირველი საწარმოო მანქანა, რომელსაც გააჩნდა უსაფრთხოების ბალიშების სტანდარტი. და უკვე 1991 წელს ევროპაში რამდენიმე მწარმოებელი იყო, რომლებმაც უსაფრთხოების ბალიშები შემოგთავაზა. სტანდარტული იყო 4 სიჩქარიანი გადაცემათა კოლობი. W26-ში მოათავსეს მწკრივში 6 და ვეტების 8 ცილინდრიანი ძრავები. ამერიკის ბაზარმა მიიღო ორი სხვადასხვა ვერვა ძრავი. ერთი იყო 3.8 ლიტრიანი, რასაც საშინლად არაქებენ არასანდოობის გამო და ასევე უზომოდნელი იყო, 0-დან 100-მდე 11 წამში ჩქარდებოდა, ხოლო მეორე 5.0 ლიტრიანი, რომელიც ბევრად უფრო ფიცხი იყო, 7.3 წამში ჩქარდებოდა. მაქსიმალური სიჩქარე კი 222 კმ/სთ შეადგენდა. 1986 წლის განახლებით 5.0 ლიტრიანი ძრავი ჩანაცვლეს 5.6 ლიტრიანით. ეხლა კი დრო მოვიდა გადავიდეთ უამრავი თქვენგანის საყვარელ მოდელზე. ეს ის მოდელია, რომელშიც შევარდნაძე ააფეთქეს, მაგრამ გადარჩა. მანქანა კი არა ტანკია, კომფორტით გემია, არ ვიცი, ფანტასტიკაა. ვიზუალი მამაკაცურია. არ წარმომიდგენია ქალი ამ მანქანის საჭესთან. 1991 წელს W140 სერიამ შეცვალა W126. ისიც საგრძნობლად გაზრდილია წინა მოდელთან შედარებით. 140-126-ზე 25%-ით მეტი ღირდა. ეს კლასი ყოველთვის იყო ოქროს სტანდარტი მდიდრული სედანებისთვის და ჩემთვისაც ეს ვერსია ყოველთვის იყო ოქროს სტანდარტი. თქვენ შეგეძლოთ შეგეძინათ კუპე ან სედანი. ამერიკაში ხელმისაწვდომი იყო 6 ცილინდრიანი ვერვა ან 12 ცილინდრიანი. 8 ცილინდრიანი S500-ი გამომიშავდა 320 ცხენზალს და 350 ნიუტონ-მეტრს. 12 ცილინდრიანი 408 ცხენზალს და 428 ნიუტონ-მეტრს, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი რამ არის მისი შექმნა. წლების წინ Mercedes-ი ნებას რთავდა ინჟინერებს აეწყოთ მანქანა, რომელიც მათ სურდათ. უბრალოდ გაეკეთებინათ საუკეთესო და არ ღელავდნენ მარკეტინგზე და ფასებზე. მაგრამ შემდეგ გაზრდილმა კონკურენციამ, მაგალითად იაპონურმა მდიდრულმა ბრენდმა, Lexus-მა, ფაქტიურად აიძულა Mercedes-ი გაეკეთებინათ იაფიანი მანქანები და დაეწიათ ხარისხიც. მაგრამ 140 ეს ყველაფერი არ შეხებია და აიწყო ისევ ძველი ფილოსოფიით. უბრალოდ გაეკეთებინათ სოფლიოს საუკეთესო ავტომობილი და თანხებს მნიშვნელობა არ ქონდა. და როცა 140 გამოვიდა, უდავოდ საუკეთესო იყო. მაგრამ სამწუხაროდ ინოვაციების და ხარისხის გამო ცოტა ძვირი გამოვიდა სხვადასხვა მომხმარებელთათვის. და სწორედ ამიტომ შემდეგ თაობაში Mercedes-მა გააკეთა უფრო მეტად იაფიანი მოდელი, რომელსაც შეიძლება ღამის კოშმარი უწოდოთ. 140-ში კი ძალიან საინტერესო მოწყობილობებს შევხვდებით. თუნდაც ავიღოთ სალონის სარკე, რომელიც ელექტროა. და ძალიან საინტერესოა, რაში სჭირდებოდათ, მაგრამ ხომ იყო? თქვენ შეიძლება იფიქროთ, რომ ზედმეტია და იმისთვის არის, რომ უფრო ძვირად გაიყიდათ და გეტყვით, რომ მაგაზრსაც აქვს სიცოცხლის უფლება. ამ სარკის დადებითი მხარე კი არის მისი მეხსიერება, იგივე მემორი. კარების აღნიშნული ღილაკებით მარტივად ერთი ღილაკის დაჭერით ყველაფერი გასვარდება. სკამი, საჭე, სარკეები, ასევე აღიჭურა სამრგულის თვითდაღურვის მექანიზმით. პარკერების უკანა ნიშნები და გათბობის სისტემა, რომელიც ასხივებდა თბილ ჰაერს. ასევე მას ჰქონდა ძალიან უცნაური ორი ქრომირებული წერტილი საბარგულთან, რომელიც თითქოს რადიოს ანტენას გავს, მაგრამ ნურას უკაცრავად. უკოსლის დროს იქიდან ამოდის პატარა ჯოხები, რაც ძღოლს ეხმარება უკეთესად აღიქვას, თუ სად არის მანქანის უკანა მხარე. რა თქმა უნდა, ძალიან მაგარი ოფცია არ არის, მაგრამ მაინც რაღაც დოზით ეხმარებოდა მძღოლებს. 1995 წელს გაუკეთდა ფეისლიფტი და ამ პერიოდის S-კლასში მოათავსეს ძლივს პარკინგ კონტროლი. S-კლასის ამ კონკრეტულ თაობას ხშირად მოიხსენებენ როგორც შაბახ, რაც ნიშნავს მოჩვენებას. S-კლასში ასევე მოთავსებულია კარის მსუბუქად დაკეტვის მექანიზმი, რაც შემიაძრით ყველა მანქანას უნდა ქონდეს. იმდენად სასიამოვნოა, რომ არ გჭირდება დიდი ძალა, რომ დაკეტოთ კარი. შეგიძლიათ ახლოს მიწიოთ და ავტომატურად დაკეტავს პრისოსკას რომ ეძახიან ეგარი. Mercedes-ის S-კლასის შესაძლოა შეამჩნიოთ შავი ხაზი შუშაზე და ეს ნიშნავს იმას, რომ მას უყენია ორმაგი შუშა, რაც ხელს უწყობს იმას, რომ ნაკლები ხმაური შემოვიდეს გზიდან და ეს შავი ხაზი ფარავს იმ წებოს, რომლითაც ეს ორი შუშა ერთმანეთზეა მიწებებული. თქვენ შეიძლება საქარე მინის მწმენდი გქონდეთ თქვენ ავტომობილზე და გეტყვით, რომ ამ მოდელსაც აქვს, მაგრამ ამ მოდელზე კიდევ დამატებითი ფარებზე აქვს მწმენდი. Mercedes-ის უამრავ მოდელს აქვს უკანა მგზავრების
თავის დასადების გადაყრის ფუნქცია, მაგრამ უკან დასაბრუნებლად უწევთ ხელით გასწორება. ეს კლასზე კი ეს ერთი ღილაკის დაჭერითაა შესაძლებელი. მისი უკანასაბრუნებლად არა მხოლოდ ელექტრონულად მოძრაობდა, არამედ თბებოდა. აქვე მინდა გითხრათ, რომ BMW მე-7 სერიაში მოთავსა 12 ცილინდრიანი ძრავი და ამის გამო Mercedes-ს სურდა V-ტიპის 16 ცილინდრიანი ძრავი მოათავსებინა. მაგრამ მალევე შეწყდა ამაზე ფიქრი. დიზაინს რაც შეეხება 90-იანებში საკმაოდ დიდი კრიტიკა გამოიწვია. ხალხის ნაწილი ეძახდა ყუთს საბურავებზე. მაგრამ დღევანდელი გადმოსახედიდან გამოიყურება როგორც ძველი, მაგრამ არა ვადაგასული. აქვე მინდა გითხრათ, საკმაოდ ძვირიანი ოფცია, რასაც Mercedes-ი გვთავაზობდა, იყო ორთოპედიული სავარძლები, რომელიც მასაჟის მაგვარ რაღაცებს გიკეთებდა. 95 წლიდან სტაბილურობის კონტროლი გახდა სტანდარტული და 96 წლიდან კი ქსენონები დაემატა S კლასის მოდელებს. გადავიდეთ შემდეგ თაობაზე, W220 ძარის ნომრით. ათას 98 წლის ივლისში წარადგინეს უფრო მომრგვალებული ფორმის ავტომობილი. მიუხედავად მცირე ზომისა, 220 S კლასს უფრო მეტი ადგილი ჰქონდა სალონში, ვიდრე მის წინა მორბედ 140-ს. 220 S კლასი ჯამში 495000 ერთეული გაიყიდა, რაც ოდნავ მეტია ვიდრე 140-ის გაყიდვები. 220 გამოდიოდა მხოლოდ სედანის ფორმით. როგორც ყოველი ახალი S კლასი, 220-მა შემოიტანა ინოვაციები, როგორიცაა Airmatic საჰაერო დაკიდების სისტემა და Active Ventilated Seat. მასში ჩაინერგა ნავიგაციის სისტემა, ცენტრალურ კონსოლზე დამონტაჟებული ეკრანზე ჩვენებით, ხმის მართვის სისტემასთან ერთად. ასევე იყო გასაღების გარეშე კარის გაღების მექანიზმი და დაქოქვა, რაც მოიაზრებს იმას, რომ გასაღები მინიმუმ ჯიბეში უნდა გედოს. კონტროლირებადი კრუიზ კონტროლის სისტემა და ცილინდრების გამართვის სისტემა, სახელწოდებით Active Cylinder Control. ფორმატიკ 4-ვე წამყვანი სისტემა შემოვიდა ჩრდილოეთ ამერიკის ბაზარზე 2003 წლისთვის. Customer Reports-მა მოდელის საიმედოობა შეაფასა როგორც არც მეტი, არც ნაკლები, ცუდი. ეს გახლდათ მისი ყველაზე დაბალი შეფასება და ასევე გამოაცხადა ერთ-ერთ ყველაზე ნაკლებად საიმედო ფუფუნების მანქანად. Edmunds-მა S კლას 5-დან 5 მისცა საიმედოობის შეფასებისას. MSN Auto-მ 9 ქულა დაწერა 10-დან. Consumer Reports-მა 2001-2002 წლებში შეცვალა თავისი აზრი და გახდა 10-დან საშუალო. 2005 წელს S კლასი გახდა პირველი მანქანა, რომელმაც მიიღო TÜV ინსტიტუტის გარემოს დაცვის სერტიფიკატი გერმანიის კომისიისგან ეკოლოგიურად სუფთა ტექნიკური შესაბამისობის შესახება. ძრავებს რაც შეეხება, მას კიდევ უფრო ფართო არეალი ჰქონდა, ვიდრე 126 ან 140. დიაპაზონი იწყებოდა 2.8 ლიტრიანით, შემდეგ 3.2 V-ტიპის 6 ცილინდრიანი, 224 ცხენიზარით, ეს 430 4.3 ლიტრიანი V-ტიპის 8 ცილინდრიანი ძრავი, 279 ცხენიზარით და ეს 500 5.0 306 ცხენიზარით. შევხვდეთ ასევე S55 AMG-ს, რომელშიც 5.4 ლიტრიანი ატმოსფერული ძრავი დევს და გამოიმუშავებს 360 ცხენიზარს. ასევე იყო S600 მოდელი, 5.5 12 ცილინდრიანი ძრავით, 500 ცხენით. 2001 წელს მხოლოდ ერთი თვის განმავლობაში Mercedes-მა გამოუშვა უიშვიათესი S63 AMG. მასში წარმოადგინა M127 V12 ძრავის შეცვლილი ვერსია 5.5-დან 6.3 ლიტრამდე. ის იმ დროს ითვლებოდა ყველაზე ძლიერ ატმოსფერულ ძრავად, რომლის სიმძლავრე 454 ცხენიზალას შეადგენდა. მისი მხოლოდ 70 ერთეული გაიყიდა ევროპულ და აზიურ ბაზრებზე. 2003 წელს კი Mercedes-მა წარმოადგინა S კლასის ყველაზე ძლიერი ვერსია S65 AMG. სადაც უკვე twin turbo 6 ლიტრიანი ძრავი აქვს და გამოიმუშავებს რამდენს? 612 ცხენიზალას. 0-დან 100-მდე ოფიციალურად 4.4 წამში ჩქარდებოდა, ხოლო მაქსიმალური სიჩქარე ელექტრონულად შეიზღუდა 250 კმ/სთ. S65 AMG იყო ყველაზე მძლავრი წარმოების სედანი მსოფლიოში რამდენიმე წლის განმავლობაში. საბოლოოდ მას აჯობა Dodge. 2015 წელს გამოუშვა 7.7 ცხენიზალიანი SRT Hellcat. 2005 წლის შემოდგომა და რა ხდება? ფრანკფურტის საავტომობილო შოუზე წარადგინეს უახლესი W221 S კლასი. გაყიდვები შემოდგომასვე დაიწყეს. ექსპორტზე კი 2006 წლიდან გაუშვეს. 221 ყველაფრით უფრო დიდია, ვიდრე მისი წინამორბედი. ინტერიერი სრულიად ახალია, ყველა მასალა განახლდა და უფრო მდიდრული სურნელს ქმნის. ხოლო ცენტრალური კონსოლის გადაცემის სიჩქარის ბერკეტი შეიცვალა სვეტზე დამონტაჟებული გარდამთვლელით. 221-ის ახალ ტექნოლოგიურ მახასიათებლებში შედის ინფრაწითელი Night View Assist
ფუნქცია და უახლესი Mercedes-Benz-ის წინასწარი შეჯახების სისტემა. 221 აღჭურვილია ექსტერიერის უფრო მკვეთრი სტილის ტექნოლოგიური გაუმჯობესებით. 221 ასევე არის S-კლასის Z-ზედ მეორე თაობა, რომელიც წარმოებულია მხოლოდ სედანის სტილში. 2000 წელს S-კლასის facelift-ი ვიხილეთ. დღის LED განათება, დამონტაჟდა Big Xenon-ი, ასევე უკანა LED ნათურები. უფრო შესამჩნევი ცვლილება იყო მკვეთრად გამოხატული ისრის ფორმის ხაურა. ასევე ახალი წინა ბამპერი, მსუბუქი კონტური და ქრომირებული ზოლით, გამაგრილებელი ჰაერის მიმღებით. ეს კლასის ყველა ვარიანტის გამოსაბოლქვი მილები აშკარად იყო ინტეგრირებული უკანა ბამპერში. პერფორმანსის მხრივ ეს 550 ნოლიდან ასამდე მხოლოდ 5-4 წამში ჩქარდება, მიუხედავად იმისა, რომ მისი წონა 2300 კილოგრამს შეადგენს. ეს 75 AMG 0-დან ასამდე 4.2 წამში ჩქარდება და S600 იგივე გარმენს აკეთებს დაახლოებით 4.6 წამში. მუხრუჭები უფრო დახვეწილია Brake Assist Plus სისტემის მონიტორინგით მოსალოდნელი შეჯახებისთვის და საჭიროების შემთხვევაში დამუხრუჭების გაზრდის მიზნით. ხოლო Disronic Plus სარადარო კრუიზ კონტროლით ახლა შესაძლებელია მანქანა გაჩერდეს. ეს სისტემა მუშაობს გარე პირობებში. Mercedes-ის სატესტო დემონსტრაციამ ავარიის საცდელ დარბაზში უხერხულობა გამოიწვია. როდესაც ახალი S-კლასი დაეჯახა სტაციონარული 220-ის S-კლასის უკანა მხარეს. მოგვიანებით ეს ინციდენტი მიაწერეს რადარის სისტემის გაუმართავებას. 2007 წელს საავტომობილო ჟურნალმა 221 S-კლასი დაასახელა როგორც 2007 წლის წლის ერთ-ერთი ოლსთარი, რომელიც კონკურენციას უწევდა Lexus და BMW-ს. ხოლო Current Driver-მა ეს 550 აირჩია როგორც გამარჯვებული ფლაგმანი ხუთგზის შედარების ძვირადღირებული სედანების ტესტში. ისევე როგორც Motor Trend-ის ჟურნალმა 2009 წლის ივლისში სამგზის შედარების ტესტით. დანარჩენი ორი კონკურენტი იყო BMW 750 Li და Audi R8 Li 4.2 Quattro. ეხლა კი 2013 წლის მაისია და SSA ოფიციალურად გამოცხადდა, რომ ახალი S-კლასი გამოდის. მის LED განათებაზე შემიძლია გესაუბროთ მთელი ვიდეო. სასწაული მანქანაა. W222 ან C217 გამოდიოდა ზარის ორი სტილით. განიერი ფულმანი ვარიანტი და წინა და უკანა საბურავის შორის დიდ დაშორებიანი L-ი. მიუხედავად იმისა, რომ მოკლე დაშორებიანი ატარებს კოდს W222, ამ დროს გრძელ დაშორებიანი L-ი იყენებს კოდს V222. წინა თაობებისგან განსხვავებით, Mercedes-ი ფოკუსირებული იყო უფრო გრძელი მოდელის შემუშავებაზე, რადგან სწრაფად მზარდ აზიურ ბაზრებზე ბევრ მომხმარებელს ურჩევნია მიბაძვა. ინტერიერის თითქმის ყველა ზედაპირი დაფარულია ძვირადღირებული მასალით. ყველაფერი, რაც ტყავს გავს, ნამდვილი ტყავია და ლითონი გამოიყენება პლასმასის ნაცვლად. ასევე მოთავსებულია ორი LCD ეკრანი ანიმაციური გრაფიკით, heads-up display და ჟესტებით საპასუხო სენსორული ვარიანტი 2014 წელს დასაწყისში დაემატა. ასევე შედის info გასართობი სისტემის ახალი განახლება. W222 დებიუტირებს Magic Body Controls, რომელიც შედგება საქარე მინაზე დამონტაჟებული სტერეო კამერებისგან, რომლებსაც შეუძლია წაიკითხონ გზაზე road surface scan და დაუკავშირდნენ active body control დაკიდების სისტემას, რათა მოამზადონ იგი უსწორმასწორო გზის საფარისთვის. თავიდან მხოლოდ 8 ცილინდრიან მოდელებზე იყო და ზემოთ. 222-ს აქვს ბორძე მძღოლის დახმარების სისტემები, რაც საშუალებას აძლევს მას მოკლე მანძილზე იმოძრავოს გზაზე და გახვეს წინა მანქანას. Mercedes-ის ინჟინერები აცხადებენ, რომ კონტროლირებად პირობებში ისხდნენ W222 S-კლასის ბორძე, რომელიც 50 კილომეტრზე ავტონომიურად მოძრაობდა, მხოლოდ დამონტაჟებული მოწყობილობების პარამეტრების შეცვლით. ასეთი ცვლილებები ხელმისაწვდომი არ არის ფართო საზოგადოებისთვის. S600-ს აქვს twin turbo V12, 530-ის ხენიზადი და 0-დან ასამდე ოფიციალური აჩქარებით 4.6 წამში ჩქარდება. S63 AMG 585-ის ხენიზადით 4 წამში ჩქარდება. ასევე იყო S65 მოდელი 630-ის ხენიზადით.
ასევე არის დიზელის ძრავზე მომუშავე S350 Blutech-ი ვერსია. ჰიბრიდული S400 306 ცხენის ძალით და ცოტათი უცნაური დიზელ ელექტრო ჰიბრიდული S300 Blutech-ი. 2014 წელს S500 Plug-in Hybrid-ი წარადგინეს ფრანკფურტის საავტომობილო შოუზე. ის იმდენად ეკონომიური იყო, რომ მხოლოდ 3 ლიტრ საწვასმა იხმარდა 100 კილომეტრზე. ყველა S-კლასზე 7 ჩქარიანი G-Tron-ი კოლოფი დააგანეს. 2016 წელს გამოჩნდა Maybach-ის ლიმუზინის ვერსია VV 222 ზარის ნომრით. 520 ცხენის ძალით. სიგრძეში 6 მეტრა ნახევარია და ძალიან მაგარია. 2017 წელს გამოჩნდა 222 ფეისლიფტი, რომელიც ხოშიანი მანქანაა. მას შეუცვალეს წინა ფარები. მასში დაამატეს S500 და S450 EQ ვერსიები, რომელიც არის ჰიბრიდი. საწუალო შვა არის 6 ლიტრი. საშუალო წვა არის 6 ლიტრი. W223-ს რაც შეეხება. ის გამოვიდა 2020 წლის 2 სექტემბერს და ის თვითონ გამოვიდა. განა ვინმემ გამოიყვანა, ტიპი თვითონ გამოვიდა. ყველაზე საინტერესო და მაგარი ფაქტორი ამ მანქანის ეგ არის, რომ თავისით აპარკინგებს. მოლში მეხვედით, გადმოდით მანქანიდან და ის თავისით მოძებნის ადგილს. და თქვენ ამ დროს წახვალთ თქვენ საქმეზე. მას ასევე უახლესი ლაზერული ფარები მოყვება. ზოგადად S კლასის ინჟინერია დაპროექტებულია ხარჯების გაუთვალისწინებლად. ეს პრაქტიკა გაგრძელდა 150-ის ჩათვლით. კომპანიამ კი გამოიყენა ისე, როგორც მარკეტინგის ინსტრუმენტი, რომელიც კულმინაციით გამოირჩეოდა ლოზუნგით, რომელიც შექმნილია ისე, როგორც არც ერთი მანქანა მსოფლიოში. ეს ლოზუნგი გამოიყენებოდა 1980-იან წლებში, როგორც აქამდე ვახსენე, 220 მოდელი S კლასი განიცდიდა შედარებით დაბალი საიმედოობისა და ხარისხის მაჩვენებელს, წინა მოდელებთან ან შემდეგებთან შედარებით. ეხლა კი მოდი დავუშვათ, რომ კიდაც შეიძლება და S კლასი. პირდაპირ გეტყვით, რომ დიდი სიამოვნებაა მისი ტარება. მაგრამ ეს ისეთი ავტომობილია, რომ უკან უნდა იჯდეთ და კარსაც მძღოლი უნდა გიიღებდეთ. დანარჩენი უკვე თქვენ იცით. დღევანდელი გადაცემაც დასასრულს მივახლო და მადლობას გიხდით ყურადღებისთვის. ეს გადაცემა ავტოლოგია, თუ მოგეწონათ და ლაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი, რათა უფრო მეტი საინტერესო ვიდეო შემოგთავაზოთ. დაგვიკომენტარეთ ასევე რომელი ავტომობილის ვიდეოს ნახვას ისურვებით და ჩვენ ვეცდებით, რაც შეიძლება მოკლე დროში შემოგთავაზოთ. დროებით.